მოგესალმებით ბავშვები. მე დაჩი ნანობაშვილი ვარ, მათემატიკის მასწავლებელი. ჩვენ დღეს პირველ კლასში მეორე გაკვეთილი გვაქვს. წინა გაკვეთილზე ჩვენ მათემატიკურ სიმბოლოებზე ვისაუბრეთ. თქვით რომ 10 ციფრი არსებობს. Ალბათ დავინახოთ ეს 10 ციფრი გამოჩნდეს ჩვენს დიდ ეკრანზე, აი ისინი. Და ისიც თქვით რომ ამ 10 ციფრით უამრავი რიცხვის ჩაწერა შეიძლება. ზოგიერთი ბავშვი ამ რიცხვების ჩაწერის დროს შეცდომას უშვებს. აი მაგალითად. 7-იანს აი ასე წერე. 5-იანს 아이 ასე. მე მინახავს როგორ წერენ შეცდომით 3-იანს. ერთი საინტერესო რამ უნდა გითხრათ. ეს რიცხვები სარკეში ერთი წუთით აი სარკეში. თუმად შევხედავთ. სარკეში ნახეთ იქ ისინი სწორად ჩანან. აბავთ ნახოთ. აბავთ უხედავთ. გამოჩნდა? ძალიან კარგი. ჩვენ მასწავლებლები იმის გამო რომ ასე დაწერილი რიცხვები სარკეში სწორად ჩანს, ამ შეცდომას სარკულ შეცდომას ვეძახით. მე ვიცი რომ თქვენ ძალიან ბევრი ვარჯიშეთ რიცხვების დაწერისას და მალე მეორე კლასშიც გადახვალთ. დარწმუნებული ვარ რომ ასეთ შეცდომას აღარ დაუშვებთ. ახლა მე მინდა ჩვენ რიცხვები ერთმანეთს შევადაროთ. მაგალითად, ერთმანეთს შევადაროთ 7-იანი და 5-იანი. თქვენ კარგად იცით რომ 7 უფრო მეტია ვიდრე 5. მათემატიკურ ენაზე ეს წინადადება ასე ჩაიწერება. 7 მეტია 5-ზე. სიმბოლო რომელიც მე გამოვიყენე, ეს მეტნაკლებობის ნიშანია. ჩვენი მეტნაკლებობის ნიშანი ცოტა 40-ა, ბევრი ჭამა უყარს. ამიტომაც პირს იქით აღებს, საითაც ბევრია. ეს თქვენ იცით, რომ 7 მეტია 5-ზე, მაგრამ მე იცით რა მაინტერესებს. რამდენით არის 7 მეტი 5-ზე? აი ეს როგორ უნდა გავარკვიო? ერთი იდეა მომივიდა. მოდი 7-იანის ქვემოთ მე მივაკრავ 7 კამფეთს. ეს მე-4, მე-5, მე-6 და მე-7. 5-იანის ქვემოთ 5 კამფეთს მივაკრავ. 2, 3, 4 და 5. ახლა დავაწყვილებ. ნახეთ, 7-იანის მხარეს მე 2 კამფეტი დამჩა. ესე იგი 7 რამდენით მეტი ყოფილა 5-ზე? დიახ, 2-ით მეტი ყოფილა. მოდი კიდევ ერთი ვცადოთ. ახლა ერთმანეთს შევადაროთ მაგალითად 9 და 3. აბა ვნახოთ რა გამოგვივა. 9 რო 3-ზე მეტია, ეს თქვენ კარგად იცით. მე ისე ვისმაწუხებს, ნეტა რამდენით არის 9 3-ზე მეტი? აბა მეტობის ნიშანმა გააღოს პირი, იქით საითაც ბევრია. აქეთ როგორც გვახსოვს 7 კამფეტი ქონდა, 2-ს კიდევ დავამატებ. ეს 1, ესეც 2. 3-იანის მხარეს 3 კამფეტი მაქვს. ვაწყვილებ. აჰა. ახლა
ცხრიანის მხარეს ჩვენ უკვე დაგურჩა 1 2 3 4 5 6 კამფეტი. ესე იგი 9 მეტი ყოფილა 3-ზე 6-ით. მართალია. ახლა მოდი ნაკლებობის ნიშანიც გავიხსენოთ. შევადაროთ ერთმანეთს, მაგალითად 8 და 4. Otchi, naklebi arvaze, met naklebo bis nişan ma piri rviyanis ken gago, ahlak ampetevits mi vakrat. Es mehute, mekse, meşvide, da merve. İsev დაწყვილებას ვიყენებ. Რა გამოგვივიდა? 4 ნაკლები ყოფილა 8-ზე 1 2 3 4-ით. Ძალიან კარგი. მეტნაკლებობის ნიშანიც გავიხსენეთ. Ახლა მე თქვენთვის მათემატიკური გამოსახულება მაქვს. Მოფიქრებული. Მაგრამ მოქმედების ნიშანს დავმალა. თქვენი მიზანია გამოიცნოთ რომელი მოქმედების ნიშანი დავმალე. მზად ხართ? კარგით. აბა მაშინ კამფეტებს დავემშვიდობოთ. Და მე თქვენთვის მათემატიკური გამოსახულების მომზადებას დავიწყებ. Rviyans gamoviqenep. Kitev gamoviqenep. Samians. Tolobis nishanits damcirdeba. Me mgoni qvelaperi maqs. Aba davitsqet. Es is nishania. Me ro gitkharit. Damaluli. ესეც ასე. აბა დავაკვირდეთ. 8 იყო. საბოლოოდ 5 გახდა. რა მოუვიდა რვიანს? დიახ, შემცირდა. Და რომელი ნიშანია, რომელიც ამცირებს? გამოკლების ნიშანი. აი, ისიც. აბა უნახოთ. ხო არ შეგვეშალა. არ შეგვშლია. შვენიერია. 8-ს გამოვაკლოთ 3, ნამდვილად 5-ია. მოდი კიდევ ერთი გავაკეთოთ. ახა, ეს წამოვიღოთ. აკეთ და მოდი 8-იანი და 3-იანიც აღარ მჭირდება. 4-იანი 3-ას. Არა, მოდი 3-ას კიდევ გამოვიყენებ. ამასაც და ამასაც. Aba unaxot ra gamoqviva. Ase. Isevise. Iqo 3. Gaxta 9. Ra mouvida. Gaizarda. Gabevrda. Romeli nishani una gamoviqenot? Diax. Mimatebis nishani. Aba unaxot. Aris mimatebis nişani. Qoçax, magrebi xart. Axla ufikrop. Çota upro rtuli xo ar moufikro rame. Modit axla or nişans davmala. Aba unaxot tu gamoiçnobt romeli sad unda iqos. Aha, nas gavigot da eset zavigot. Mhm.
ძალიან რთული ხო არ გამოდის. ძალიან რთული ხო არ გამოდის, ნეტა. ტოლობამ ცოტა ხანი იქით გაიძიოს. აბა ვნახოთ რა გამოგვივა, რა გამოგვივა. ესეც დავმალეთ. Da. Ay ase. Aba unahot. Modi davpikrdet. Es ritsxvebi ertmanets ro miumato. Em goni bevri gamova. Ro gamovaklo. Mere ro agar gamova. Როგორ მოიქცეთ? მოდი თავიდან ხوار. კი, მიუმატოთ. მოდი თავიდან მიუმატოთ. 5 და 4 9 გამოვიდა. არა და გვინდა რომ 8 იყოს. რა გავაკეთოთ? მართალია, გამოვაკლოთ. აბა შევამოწმოთ 5 და 4 9 1 გამოვაკლოთ 8. გამოგვივიდა. Რა მაგარია, ეს რთული დავალებაც გავაკეთეთ. ბავშვებო, მე მგონი დღესაც საინტერესო გაკვეთილი გამოგვივიდა. გავიხსენეთ მოქმედების ახალი ნიშნები: მეტობა და ნაკლებობა. ამის შემდეგ ძალიან საინტერესო მაგალითებიც ამოხსენით, სადაც მოქმედების ნიშნები დამალული იყო. ბოლოს საერთოდ გონია ურთულესი დავალება შევასრულეთ. Მე მინდა დაგემშვიდობოთ. მომავალ გაკვეთილებზე კიდევ საინტერესო რაღაცებს გავაკეთებთ. აბა კარგად.